მოვლენები, რომელიც განვითარდა ბათუმში, პროტესტი, რომელიც წარმოიშვა და შემდეგ რომელიც გადაიზარდა ვანდალიზმში. რითი იყო ეს განპირობებული, რამდენად სწრაფი, რამდენად ადეკვატური რეაქცია იყო ხელისუფლების მხრიდან, რამდენად მოახერხა მან სწრაფად ორგანიზებულად ამ ყველაფრის ჩახშობა და რა გვიჩვენა საერთოდ ამ მოვლენებმა? ჩვენ 5 წლის განმავლობაში თვალსვადევნებთ ხელისუფლების მხრიდან წახალისებულ და ხშირად ხელისუფლების მიერ ორგანიზებულ მოძალადე ჯგუფებს, რომლებიც ძალადობდნენ პოლიტიკურ ოპოზიციაზე, თავს ესხმოდნენ საკონსტიტუციო სასამართლოს, ისროდნენ ქვებს, ვერცხებს, სხვადასხვა საგნებს და ისინი რჩებოდნენ დაუსჯელები. რა თქმა უნდა, ეს პანდორას ყუთი ხელისუფლებამ გახსნა, როდესაც მსგავსი ქმედებები დაიწყო და ბათუმშიც ერთ-ერთი პირი, ვინც აანონსებდა აღნიშნულ აქციას, იყო სწორედ ხელისუფლების სუსის ზონდერად ცნობილი პირი, რომელსაც ხელისუფლება მანამდე იყენებდა საკონსტიტუციო სასამართლოს შესავიწროებლად, ასევე მაშინდელ ოპოზიციაზე თავდასხმისთვის. ამავე დროს ხელისუფლებამ მოახერხა იმდენი, რომ ძალიან ავტორიტეტული და მოსახლეობის დობით აღჭურვილი საპატრულო პოლიცია და ზოგადად სამართლებრივი სისტემა დააკნინა, რომ პოლიციელზე ძალადობა, თუ კი ამას ხელისუფლებასთან აფილირებული პოლიტიკური ჯგუფები მიმართავდნენ, რჩებოდა ყოველთვის დაუსჯელი ან ასლარიანი ჯარიმით გამოდიოდა. კორცხელის შემთხვევაში საერთოდ პასუხისმგებლობის საკითხი არავინ არ დასჯილა, პოლიციელზე ძალადობისთვის ამაზე ბრალიც კი არავის არ წარდგენია. რაც ასევე ლოგიკურია, რომ იწვევს წახალისებას პოლიციაზე ძალადობის და პოლიციისთვის წინააღმდეგობის გაწევისა და დაუმორჩილებლობის, ასე ვთქვათ, ხელშემწყობ ფაქტორად გვევლინება. აქვე უნდა ითქვას, რომ ზოგადად ქვეყანაში მძიმე სოციალური ფონია, ადამიანები არიან მოტყუებულები ხელისუფლებისგან და ეს ბუკეტში ქმნის, რა თქმა უნდა, ნოყიერ ნიადაგს იმისთვის, რომ წახალისებულმა ძალადობამ იჩინოს თავი. ასე იყო ამ შემთხვევაშიც, არსებობს სერიოზული ვარაუდი, რომ თავარი აქტორები, ვინც იყვნენ სუსის ზონდერები და არსებობს გარკვეული მოსაზრება სუსსა და პოლიციას შორის დაპირისპირების, კონკრეტულად ბათუმში. ეს აქცია იყო დაპირისპირებას რეგიონულ დონეზე. დიახ, ეს აქცია იყო, ყველა ნიშანი იყო, რომ იყო ორგანიზებული, იმიტომ რომ მოლოტოვის კოქტეილები ჰქონდათ, ჯაჭვები, ნიღბები, ქვები მიიტანეს იმ ადგილას და ცხადია, ხელისუფლებას მოუწევს ამაზე პასუხის გაცემა. უნდა დაკითხონ ის თავიანთი ზონდერები, ვისაც ამდენი ხნის განმავლობაში იყენებდნენ პოლიტიკური ოპოზიციის წინააღმდეგ და უნდა გაარკვიონ, ვინ არიან მათ თანამზრახველები და ვინ ფარველობენ მათ, ან ფარველობდნენ მათ ხელისუფლებაში. აგრეთვე მნიშვნელოვანია პოლიციის რეაგირება ქალაქის დარბევაზეც, იმიტომ რომ წარმოუდგენელი არგუმენტი მოვისმინეთ ჩვენ ხელისუფლებისგან, თითქოს პოლიცია კარგად მოიქცა, როცა დაელოდა რამდენად, როდის დაიღლებოდნენ ხულიგნები ქალაქის ბევისგან. რაც ცხადია, არასწორი მიდგომა, ისინი გვთავაზობენ ისეთ დილემას, რომ თითქოს ან უნდა ააოხრებინო ქალაქი მთელი ღამის განმავლობაში, ან უნდა გადაამეტო ძალას. და ძალის გადამეტება სულაც არ არის აუცილებელი იმისთვის, რომ აღკვეთო უკანონობა. ძალის პროპორციული გამოყენება იმ დოზით, რაც აუცილებელია ძალადობის აღსაკვეთად, საკუთრების ხელყოფის აღსაკვეთად, ქალაქის ინფრასტრუქტურული ცენტრის, ჩვენი ტურისტული ცენტრის განადგურება არ შეიძლება იყოს ხელისუფლების მხრიდან, უყურებდეს და აგვირდებოდეს ამას უმოქმედოდ. და რა თქმა უნდა, ეს იმას არნიშნავს, რომ პოლიციამ ძალას უნდა გადაამეტოს. კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გაუსვა, რომ პროპორციული ძალის გამოყენება ამ შემთხვევაში კანონით განსაზღვრული, რაც უნდა გააკეთოს პოლიციამ. ანუ ამ შემთხვევაში დროულად ჩაერია თუ არა პოლიცია, დროულად იყო თუ არა, ვთქვათ, რეაგირება ხელისუფლების მხრიდან, განცხადებები? პოლიცია აკვირდებოდა, მათ პირდაპირ თქვა, რომ ჩვენი ტაქტიკა იყო, რომ ველოდებული როდის დაიღლებოდნენ. პოლიცია როგორ ჩაერია დროულად? პოლიცია დაიღლებოდა, როდის დაიღლებოდნენ ქალაქის რბევით და დილის 6 საათზე, როდესაც გაიღვიძა ალბათ ბატონმა ივანიშვილმა, ვინც არის ამ ქვეყნის მმართველი რეალურად და ჩვენი სამართავწავი სისტემას მისი უსაფრთხოების უზრუნველყოფითაა დაკავებული.
შემდგომ მიიღეს რაღაც გადაწყვეტილება, რომ ვიღაცების დაკავება დაეწყოთ და პრემიერ-მინისტრის განცხადებას ზოგადად ხელისუფლების რეაგირება იყო, რა თქმა უნდა, არ დაგვიანებული, არამედ პრაქტიკულად მათ რეაგირება ეფექტური არ მოუხდენიათ. რატომ როგორ ფიქრობთ, ისინი არ იყვნენ მზად თქვათ, რომ მსგავსი რამ შეიძლება მომხდარიყოს? რომ ფაქტობრივად პირველი იყო ეს ესეთი აქცია, ესეთი მასშტაბის. ისინი არ იყვნენ მზად, რომ გარკვეული პირები მათი კონტროლიდან გავიდოდნენ, ალბათ. შესაძლოა არც გასულან კონტროლიდან ეს ყველაფერი ძალიანად ხელისუფლების ორკესტრირებული იყო, არც ამას არ გამოურიცხავ. Ну, ცხადია, რომ ორგანიზატორებად და ასე ვთქვათ, აქტივისტებად გვევლინებოდნენ ხარიბაშვილის ხარდამჭერი სუსი ზონდერები, ну, ეს ზედაპირზედებს. ამიტომ ხელისუფლებას ეკისრება, ცხადია, აქ პასუხისგებლობა. და კლიანობაში ხელისუფლება არ არის ანგარიშვალდებული ჩვენი საზოგადოების წინაშე. ისინი ანგარიშვალდებულები არიან ერთი ადამიანის, ბიძინა ივანიშვილის წინაშე და აქედან მომდინარეობს ყველა ის უბედურება, რომელიც ჭირს ქვეყანას 3-5 წლის განმავლობაში. ისინი არ ზრუნავენ იმ ადამიანების პრობლემებზე, რომელთაც ისინი უნდა წარმოადგენენ წესით. ამიტომ არის ეროზირებული სახელმწიფო ინსტიტუტები, რომელსაც გვაქვს სისტემა, სადაც არაფორმალური მართველი მილიარდერი არის სათავეში, რომელსაც ფორმალური თანამდებობაც არ აქვს, არანაირი პასუხისგებლობა არ აქვს და მთელი სახელმწიფო აპარატი არის მოწადინებული, რომ მას, ასე ვთქვათ, ასიამოვნონ და მისთვის მისაღები განცხადებები გააკეთონ და ვერანაირ პასუხისგებლობას საკუთრებზე ვერ იღებენ. მათ არ აქვთ განცდა, რომ ეს ქვეყანა მათია და არ აქვთ განცდა, რომ ისინი წარმოადგენენ ქართულ ხალხს. გამოძიება, რომელიც მიმდინარეობს, ხელისუფლება აცხადებს, რომ დაიშჯება ყველა, იყო ეს ორგანიზატორი თუ თქვენ განხორციელებელი, იმისა რაც მოხდა, ყველა დაიშჯება ადეკვატურად. თქვენ როგორ ფიქრობთ, რამდენად აი ეს პროცესი, რომელიც ახლა მიმდინარეობს ადამიანების დაკითხვის, ენდობით თუ არა ამ პროცესს? როგორ აფასებთ თქვენ ამ გამოძიების პროცესს? ჩვენ შეგვიძლია ვიმსჯელოთ ჯერ წარსული გამოცდილებით. ჩვენ ვიცით, რომ პოლიციელის ცემა მელორ ვაჩნაძეს 100 ლარი დაუჭდა. ვიცით, რომ კორცხელის ზონდერებს, რომელიც ვიცე-პრემიერმა კალაძემ გაგზავნა ოპოზიციის დასარბევად, პოლიციელის ცემისთვის ბრალი საერთოდ არ წარდგენიათ. მათი პასუხისგებლობის საკითხი ამ მიმართულებით არც დამდგარ, ისინი არ დასჯილან. და წლების განმავლობაში საპატრულო პოლიცია იდგა სუსის ზონდერებსა და ოპოზიციას შორის კედლად და ხვდებოდა მათ სუსისგან ნასროლი კვერცხები და სხვადასხვა საგნები და ეს გააკეთა ხელისუფლებამ, მაგრამ ეხა აი მე ილუზია იმის შესახებ, რომ გამოძიება რაღაცას დაადგენს და ათელს მოფენს სურათს არ მაქვს ნამდვილად. ბატონო, თარახლა მინდა კითხოთ რუსთავი ორის საქმესთან დაკავშირებით, რომელიც უკვე სტრასბურგის ადამიანის უფლებათა სასამართლოში განიხილება, მანამდე შეჩერებული არის უზენაესი სასამართლოს მიერ მიღებული გადაწყვეტილების აღსრულება. რამდენად ურთიერთგამომძღვრიცხავი იყო ხელისუფლების მიერ გაჟღერებული განცხადებები რუსთავი ორის საქმესთან და სტრასბურგის სასამართლო პროცესთან დაკავშირებით? რატომ იყო ეს ასეთი სახის, რატომ თქოს ჯერ ერთი და შემდეგ ამბობენ ახლა მეორეს და მას შემდეგ რაც იქნება სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილება მიღებული, რამდენად სავალდებულო იქნება საქართველოსთვის მისი აღსრულება და თუ არ აღსრულებს ამას საქართველო, ამ შემთხვევაში ვთქვათ, როგორ შეიძლება მოვლენები განვითარდეს? სასამართლოს გადაწყვეტილება სტრასბურგის გულისხმობ, რა თქმა უნდა, არის შესაძლებელი სავალდებულო. ჩვენ ვართ ევროკონვენციაზე ხელმომწერი ქვეყანა, რატიფიცირებული გვაქვს ევროკონვენცია, ვართ ევროსაბჭოს წევრები. შესაბამისად შევედით ამ იურისდიქციაში. ამიტომაც შეაჩერა უზენაესი სასამართლოს გადაწყვეტილება სტრასბურგმა და ეს იყო ძალიან მოულოდნელი ხელისუფლებისთვის, რომელმაც ვერ მოახერხა და ვერ დაეპატრონა ყველაზე დიდ დამოუკიდებელ ტელევიზიას და იმედი გაცრუებულები არიან, ცდილობენ რომ სახე შეინარჩუნონ და ეს უფრო ალბათ შიდა აუდიტორიისთვის განკუთვნილი გზავნილები იყო, რომ აი ჩვენ მაინც ვიბრძოლებთან რაღაც არ დავთმობთ ტრანსპორტს გავსი და რეალურად არაპირებდნენ დაუშვათ ამის განხორციელებას. ეს არის უბრალოდ პრაქტიკულად გამორიცხულია, ანუ ეს ყველაფერი ხდება დოკუმენტურად, ხო? ანუ აქ დოკუმენტურად სასამართლომ გადაუფორმა კიბარ ხალვარს, მაგრამ არსებობს მეორე დოკუმენტი, რომელთაც ეს გადაწყვეტილება არის შეჩერებული და ვერ ამოქმედდება. თუ საქართველოს რჩება ევროსაბჭოს წევრ ქვეყნად და თუ ევროსაბჭოდან გამოსვლას აპირებს ეს ხელისუფლება, ეს მაშინ სიტუაციას ცვლის. Ну, რა თქმა უნდა, ამის გამბედაობა, რესურსი და ამის მოოდინი ხმე არა მაქვს, რომ ხელისუფლება ამნაბიჯზე წავა, რაც იქნება თვითკვლელობა პრაქტიკულად ამ ხელისუფლების დასრულდებიან ძალიან მალევე, თუ კი მაგ ამ უგუნურ ნაბიჯზე წავლენ. ამიტომ მგონია, რომ შიდა აუდიტორიისთვის განკუთვნილი განცხადება იყო. რაც შეეხება აღსრულების საკითხს,
სტრასბურგის სასამართლომ იმიტომ შეაჩერა უცნაური სასამართლოს გადაწყვეტილება, რომ სანამ საბოლოოდ არ იმსჩელებს, საბოლოოდ დაადგინა, რომ დარღვეულია იქ საკუთრების უფლება, დარღვეულია გამოხატვის თავის უფლება და სახელმწიფოს დაავალებს შემდგომ, რომ გადასინჯოს ეს გადაწყვეტილება. ეს არის, როგორც ახსრულდება სტრასბურგის გადაწყვეტილება. ამიტომ საქართველოს სახელმწიფოს მოუწევს არა სამართლმსხვინო გადაწყვეტილების ახსრულება უზენეს სამართლის მხრიდან მიღებული ის. არამედ ადამიანის ცხოვრებათა ევროპული სასამართლოს გადაწყვეტილების ახსრულება მოუწევს მას შემდეგ, რაც ეს გადაწყვეტილება გამოვა. მანამდე იქნება ეს შეჩერებული და რუსთავი ორი განაგრძობს მაუწყებლობას იმ სარედაქციო პოლიტიკით, რომელსაც განსაზღვროს მისი მენეჯმენტი. და ამ შემთხვევაში ვთქვათ, როგორ შეიძლება გამთარდეს მოვლენები, შესაძლოა რუსთავის საქმესთან დაკავშირებით ხელახლა დაიწყოს პროცესი, თუ საერთოდ დამთავრდეს ყველაფერი. არა, სტრასბურგის სასამართლოს დაადგინა დარღვეული ევროკონვენცია, შემდგომ უნდა გადაისინჯოს ეს საქმე, თავიდან უნდა დაიწყოს განხილვა და იმ პრინციპების გათვალისწინებით, რომელსაც დაადგენს სასამართლო. კი ბატონო, ბატონო, ახლა მინდა გითხოთ საკონსტიტუციო ცვლილებებთან დაკავშირებით მიმდინარეობს განხილვა უმრავლესობის მიერ შემოთავაზებული ვარიანტის. საუბარია პრეზიდენტის უფლებების მინიმალურ დონეზე დაყვანაზე, ანუ პრეზიდენტის უფლებები იკვეცება. იმ პირობებშიც კი, როდესაც მომავალ არჩევნებში პრეზიდენტი იქნება საყოველთაო პირდაპირი წესით არჩეული. ამ შემთხვევაში ეს ცვლილებები, რომელიც შემოთავაზებული აქვს უმრავლესობას, რამდენად იძლევა იმ საშუალებას, რომ პრეზიდენტი იყოს დამაბალავებელი ხელისუფლების და გარდა ამისა, საერთოდ იმ პირობებში იმ პოლიტიკური გამოცდილებით, რაც ჩვენ დღეს გვაქვს, რომ უმეტესწილად ქვეყანა ცხოვრობს თქვა ერთპარტიულ სისტემაში, რამდენად მზად არის საერთოდ საქართველო, რომ პრეზიდენტი იყოს არაპირდაპირი წესით დანიშნული და არ იყოს ის არჩეული? Ну, президентის არჩევითობას დაკავშირებით იმის საუბარი, რომ აუცილებლად პარლამენტმა უნდა აირჩიოს, იმიტომ რომ არ არსებობს მოდელი, სადაც შედარებით სუსტი პრეზიდენტი აირჩევა პირდაპირ წესით, ეს სიმართლეს არ შეესაბამება, უბრალოდ ან შეგვიძლია გადახედოთ აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნების გამოცდილებას. ამიტომ პრეზიდენტი არის მაინც მნიშვნელოვანი ფიგურა, რომელიც არის უმაღლესი მთავარსარდალი. სახელმწიფოს მეთაური, საგარეო ურთიერთობებში წარმომადგენელი, მას აქვს ის მონაწილეობს მთავრობის ფორმირების საკითხში, მონაწილეობს, არის არბიტრი კონფლიქტის შემთხვევაში მთავრობასა და პარლამენტს შორის, წარადგენს უზენაეს სასამართლოს და საკუთარ სამართლოს მოსამართლეების კანდიდატურებს, გენერალური შტაბის უფროსის დანიშვნა, ანუ მნიშვნელოვანი ფუნქციები აქვს მას, ეს თულადაც არ არის საქმე. და ხელისუფლებას ჩვენ ვიცით, რომ ამოძრავებს ერთადერთი мотиваცია და არც მალავენ, რომ ხელის არ მოწონთ პრეზიდენტი მარგველაშვილი. პრეზიდენტი მარგველაშვილი შეიძლება არც მე არ მომწონდეს, მაგრამ ინსტიტუტს უნდა ვცეთ პატივი, როდესაც ცხოვრობთ სახელმწიფოში. და არაკორექტულ განცხადებების გაკეთებას თუ განაგრძობს ამ შემთხვევაში გავაოქმებ პირდაპირ არჩევას, ესეთი დამოკიდებულება არის არასწორი, მაგრამ მომდინარეობს ისე და ისე ივანიშვილის პირადი პრობლემიდან, რომელიც აქვს მას მარგველაშვილთან, რომელმაც მისივე თქმით ხასიათი გამოავლინა და ამიტომ აითვალწუნა და მე მთელი სახელმწიფო გუნდი არის გადასული ამ წლების განმავლობაში მის დამცირებაზე ყველანაირი ფორმით. ამ პარლამენტს არ აქვს იმის მანდატი, რომ 2018 წელს პრეზიდენტი თავად აირჩიოს, ამ მანდატი არ არჩეულა ეს პარლამენტი, ამიტომ პირდაპირ არჩევა შენარჩუნდება 2018 წელს, როგორც მე ვხვდები. რაც შეეხება უფლებებს, ისინი ამ სტრატეგიით მიდიან, რომ ეს უფლებები უნდა შეუკვეცონ და შემდგომ თქვან, რომ ეხა ესეთი უფლება რომ დაარჩა, რაღაცამ უნდა ავირჩიოთ პირდაპირ, ესეთი არის მათი სტრატეგია. ჩვენ პოლიტიკურ კონტექსტში რაც ძალაუფლება არის თავმოყრილი ერთი პოლიტიკური ძალის ხელში და მეტიც ამ პოლიტიკურ ძალას ხელმძღვანელობს, ასე ვთქვათ, კონსტიტუციური სივრციდან გასული მილიარდერი, ხადია რომ მნიშვნელოვანია დემოკრატიისთვის შენარჩუნდეს არჩევითობა, რომ ხალხს კონდეს საშუალება ამ პროცესში რაღაც კორექტივები შეიტანოს. თქვენი შეთავაზება ამ შემთხვევაში რა არის? თქვენ მონაწილეობთ, გულისხმობთ, თქვენი ფრაქცია მონაწილეობს საკონსტიტუციო ცვლილებების განხილვაში. თქვენი ვარიანტი რა არის? ჩვენი ვარიანტი არის შენარჩუნება პრეზიდენტის პირდაპირი არჩევითობის და იმ უფლებების შენარჩუნება, რომელიც აქვს საქართველოს პრეზიდენტს. რაც შეეხება გარკვეულ ცვლილებებს, შეიძლება ეს ცვლილებები შეეხოს პარლამენტის დათხოვნის მთავრობის დაკომპლექტების წესს, რაც შეიძლება გარკვეული დეტალები დაზუსტდეს, რომ გამოერიცხოს რაღაც გაუგებრობები, რომელიც ასახულია ვენეციის კომისიის 2010 წლის დასკვნაში.
თუმცა თქვენი შეთავაზებით ესე იგი ქვეყანა სჭირდება ის რომ პრეზიდენტს ჰქონდეს საყოველთაო ლეგიტიმაცია და ის იყოს პირდაპირი წესით არჩეული. ჩვენ იმიტომ გვაქვს ეს სხვადასხვა საარჩევნო ციკლები, რომ ერთი პოლიტიკური ძალა არ დაეპატრონოს ყველაფერს, ხო? იმიტომ არის ჯერ საპარლამენტო არჩევნები, საპრეზიდენტო არჩევნები, თვითმმართველობის არჩევნები, სხვადასხვა წელს, სხვადასხვა ციკლია ეს, იმიტომ რომ შეიძლება პოლიტიკური რეალობა შეიცვალოს და უნდა ჰქონდეს საზოგადოება საშუალება, რომ ეს პოლიტიკური რეალობა ასახოს არჩევნების შედეგში. და ამ შემთხვევაში ამ ცვლილებების მიხედვით რომელიც არის წარმოდგენილი, ესე იგი პრეზიდენტი გასაგებია რომ მომავალ არჩევნებზე პრეზიდენტი ისევ პირდაპირ წესით იქნება არჩეული, მაგრამ მისი უფლებები, აი იმ უფლებების შეკვეცა განხორციელდება ეს უკვე აი შემდეგი არჩევნებიდან 2018 წლიდან თუ 2023 წლიდან? წესით ეს უნდა იყოს 2023 წლიდან. თუმცა ეს არის სამართლის უმრავლესობის გადასაწყვეტი, ჩვენ ვემხრობით შენარჩუნებას. საერთოდ რომ ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხი. ყველაზე მნიშვნელოვანი ცენტრალური თემა ეს გახლავთ საარჩევნო სისტემის ცვლილება, რომ მაჟორიტარული არჩევნები, რომელმაც სისტემა, რომელმაც 58%-იან ოფიციალური მონაცემებით პოლიტიკურ ძალას მისცა 83% მანდატების, ეს მახინჯი სისტემა უნდა გამოსწორდეს და პროპორციულ სისტემაზე უნდა გადავიდეთ. უბრალოდ როლესობა გვთავაზობს წესს, რომლის მიხედვითაც პირველ ადგილზე გასული პარტია მიიღებს გამონაწილებელ ხმებს, რაც არ ბუნებრივია არ ვეთანხმებით, უნდა ეს პროპორციულად განაწილდეს ეს ხმებიც და ამ შემთხვევაში გვექნება დაბალანსებული სისტემა, რომელიც ასახავს ამ არჩევნების რეალურ ნებას. ეს არის ცენტრალური საკითხი ჩემი აზრით კონსტიტუციაზე, რაც ვსაუბრობ.